არის არჩევანი ბრიუსელის ობკომსა და მოსკოვის ობკომს შორისო და საინტერესო ფორმულირება იყო სხვათა შორის, იმიტომ რომ ბრიუსელთან თქვენ აბსოლუტურად მართებულად ბრძანეთ, ევროკავშირში საქართველოს ინტეგრაცია განპირობებულია პირველ რიგში ღირებულებითი თანხმედრის ჩვენი ნების რომ ეს ღირებულებები იყოს და არის წმონებით ერთიანი საერთო ეს სისტემა ფასეულობად არის საერთო, ამიტომ კითხვის ნიშნის ქვეშ არ დგება ჩვენი ევროპელობა, ბევრი რაღაც არის ღირებული ჩვენს ქვეყანაში, რომელიც არის მნიშვნელოვანი ევროპისთვის, არავინ არ ითხოვს ჩვენი ტრადიციებისგან გვარისმას, ყველა ქვეყანას ქალბატონი ეკაც არ მომატყუებინებს თქვენს ჩვენიურად იცით, რომ ყველა ქვეყანას, რომელიც არის ევროკავშირის წევრი, აქვს ძალიან ძლიერი ტრადიციები, ისტორია და კულტურა და არავინ არ ამბობს ვარს მათზე ევროკავშირში ინტეგრაციის საფასურად. ისინი არიან ძლიერი მოქმედი წევრები და აქვს ძალიან ძლიერი ისტორიული და კულტურული ფესვები და წარსული. და არავინ არ ითხოვს, მე მგონია რომ ეს არის პირდაპირ შეცდომაში შეყვანა და დანაშაული, როდესაც დგება საკითხი, რომ სავალდებელოა თუ არა ეცქესიანთა ქორწინების არეგისტრირებაზე თანხმობა, რათა გადავდგათ შემდგომი ნაბიჯები ევროკავშირის მიმართულებით. ეს არის აბსოლუტური დეზინფორმაცია, აბსოლუტური ტყვილი, ეს უარყო ევროკომისარმა ფულემაც და იმედი მაქვს, რომ როგორც საშობაო ეპისტოლეში მოხდა ევროკომისიის, ევროკავშირის დელეგაციის ხელმძღვანელი ბატონი ფილიპ დიმიტროვი, ისე გაჟღერდება ბატონი ფულის გვარიც მომავალში რომელიმე ისეთი მნიშვნელობის დოკუმენტში ან განცხადებაში. და ბოლოს მინდა დაგარწმუნოთ, რომ საქართველოს ხელისუფლება არაფრის დიდებით, არავითარ საფასურად არ გადაუხვევს მისი ევროპული და ევროატლანტიკური არჩევანიდან. ჩვენ ყველა ერთად ძალიან მალე ვიზეიმებთ საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების ხელმოწერას, რომლის შემდეგაც რამოდენიმე თვეში მოხდება ამ შეთანხმების დიდი ნაწილის ძალაში შესვლა, უკვე დასასრულს უახლოვდება მოლაპარაკებები ასოცირების დღის წესრიგზე, რომელიც არის ესე ვთქვათ წინასწარი სამოქმედო გეგმა ასოცირების შეთანხმების აღსრულებისთვის. ასოცირების შეთანხმება არის საქართველოს ევროპეიზაციის და საქართველოს მოდერნიზაციის გეგმა. ეს გეგმა არის ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი. როგორც ევროკავშირში, ისე ნატოში ინტეგრაცია არის საქართველოს გრძელვადიანი უსაფრთხოების, სტაბილურობის და დემოკრატიული განვითარების გარანტია. დიდი მადლობა, შეიძლება ცოტათი გამიგზელდა კიდეც სიტყვა, მაგრამ სად ვარ ჩავერთო შემდგომ დისკუსიაში და უპასუხო თქვენს შეკითხვებს. მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა ბატონო ალექსი, სულ რაღაც 40 წამით დიდი მადლობა არაჩვეულებრივი მოხსენებისთვის. პრაქტიკულად გერმანული სიზუსტით პრაქტიკულად ევროპული სტანდარტები. ქალბატონი მარი ლუიზე მაინტერესებს იზიარებს თუ არა ამ ოპტიმიზმს საქართველოს ევროინტეგრაციის პერსპექტივასთან დაკავშირებით. ბატონი შტეფან ფულეც იმას ამბობდა, რომ ასოცირების ხელშეკრულება ეს გრძელვადიანი ინვესტიციაა და ეს არ არის რაღაც მოკლევადიანი შედეგზე გათვლილი და რასაკვირველია ეს სწორია, მაგრამ მე ვიცი რომ თქვენ ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ აღმოსავლეთ ევროპულ ქვეყნებში მუშაობის, დარწმუნებული ვარ თვალყურს ადევნებდით
მოლდოვაში მიმდინარე ასე ვთქვათ პროცესებს და იმ საკითხებთან ერთად რა საკითხების დასაწყისში დავსვიდა უბრალოდ შევახსენებ აუდიტორიას კერძოდ უსაფრთხოების რუსეთის ასე ვთქვათ ინტერესების საკითხს და ასევე გერმანიის ზოგადი პოლიტიკა აღმოსავლეთ პარტნიორობასთან და ევროკავშირის გაფართოებასთან დაკავშირებით თუ შეგიძლიათ ამაზეც რომ ისაუბროთ რეალურად ჩვენი ოპტიმიზმი გადაჭარბებული ხომ არ არის რას გეუბნებათ თქვენი გამოცდილება დიდი მადლობა Thank you very much. Becoming a little older and looking at your faces, it really makes me excited that during the last weeks, traveling to Kiev, to Bosnia, and being here, obviously there is a movement which is faster than the political elites. And I start with Kiev. I don't know whether you know the details about it. It was a young journalist who is refugee from Afghanistan, who after Yanukovych had refused to sign the association treaty, just used his Facebook and said, hey guys, shall we accept that just like that without doing anything? Let's meet at Maidan. And that's where it all started. Internet communication, very unofficial, very fast, bringing people together who maybe haven't even known about each other. And they were the ones that met at Maidan, just a few hundred. And this movement, which was pro-European, it changed immediately after the security forces beat this peaceful movement very dramatically. And I've been going in and out to Kiev, and when I then was talking to an elderly woman who was running the kitchen with, I think, about 100 men and women helping to bring the food for the Maidan movement. She said, well, I'm a doctor of hygiene and I have been running the kitchen in 2004 already with the Orange Revolution, and afterwards I was so disappointed that I didn't want to have anything to do with politics, but now they are beating our children and they're taking away the future from our children. That's why I'm back. So this is Ukraine. So from this moment it was not about EU association treaty anymore at all. It was about a political elite that has no responsibility towards the people, getting rich and richer, bringing the money out of the country. It was against a state where you have no chance when you go to court, because the court system has been seized by the political elites, and you have no rule of law anymore. And it was for freedom of speech, freedom of media, and of course overall against corruption, which is dropping through the whole country down to the smallest policeman who has such a little salary that he almost has no chance, but once in a while stop a car and get his little money because he needs to feed his family. So I want to make a step, and in between I went to Bosnia, and I went to my old town, Tuzla. You probably don't even know where it is. It's not very charming city. But what did you see there? A movement of young people
and they were fed up by the political elites, totally fed up by those people playing the ethnic card all the time, bringing fear into the society. Elect us, we are Bosniak, or we are Croatian, or we are Serbian, and you have to stick with that. We are the only ones that will protect your interests. And in this way, they are driving the country away more and more from stability, from success, from economical progress. And people in Bosnia now see that Croatia has already joined EU, Serbia has candidacy status, the others are going to get it too, Bosnia is going to be blackout. And those young people did the same thing. They used Facebook and they, come on, now it's really enough. And it was really funny being in this old steel and mining town, meeting young professors who said, well, I'm homosexual and I'm teaching gender studies here. And I thought, well, is that what this city needs at the moment, gender studies? But that's modern Europe. And that's modern people who are linking through internet. And now I'm sitting here and I know that this pro-European movement is talking and discussing about the same ideas, and overall it is an open future, it is open societies, it is the right to live a self-determined life, and I think this is the values we are talking about. So one lesson, I think, one lesson learned from politics is, and even for dictators, watch out. There is a movement which is fast, which is intelligent, which has a lot of ideas, a lot of fantasy, and when they are fed up, they will move. And since we've had this movement in Moscow also last December and in May, I think Ukraine is not only about Kremlin losing influence in another territory, but it is the big fear of Putin that if this movement is successful and this country is really driving towards democracy and free society, and it's 48 million people, it's going to be a big disaster because it might go, it's not going to go over the border. Putin can try to close the borders. It won't help because internet is going to go over satellite and coming right back down in Russia. So I think we are talking about really a movement which is not ideological anymore. It's unideological, and it has this drive for freedom and rule of law against corruption. This makes me very excited, and thus being here, and I don't know this country very well, but I've been here in 2008 when the war hit this country and I saw the refugees coming. Being here now and seeing you being your government and you being so decided that you want to link to this way of living makes me very optimistic. I think what is happening now, and this is the more pessimistic part of the story, that maybe you are believing more in European values than we in Europe are believing in, fighting for, really taking them as a value which we have, you know. Now in the debate on Ukraine, I'm Twittering, I'm on Facebook, not only to bring information into the outside because I want to see the reactions. And it's really,
I mean, if I would tell you that then German citizens say, what do they want to go to the EU member for? I mean, don't they know how many disappointments this is going to bring about? And don't they know how bad we live? And look at the United States, NSA, you know, they are locking us into with their data and sneaking around all over. So the feeling that it's a big misery to live in EU is really once in a while a little difficult to bear, and I always think, well, no, those people in Ukraine would love to have your problems. Likewise. Yes. Okay, so coming back to politics now, what is going to be the conclusion of what is happening now to Ukraine? Number one is, I'm really ashamed, and I'm part of the game, that we were so naive that this could happen. I still don't understand it. I don't understand Brussels. I'm one of those who always thinks the worst about Mr. Putin in German politics, but nobody expected it, even me. So we were not well prepared. So the fact that my foreign minister wanted to be here yesterday and today, of course, shows there's a little lesson learned. We are getting aware that there might be little problems when Georgia and Moldova, when they're going to sign it, are at the edge of signing. What is going to be the conclusion? Is the conclusion going to be, this time we are going to show Kremlin that we really won't let them get by when they don't obey rules, international rules which they have signed themselves. They are a member of Council of Europe, nobody forced them in there. They are a member of OSCE, nobody forced them in there. They're a member of UN, they can leave Security Council if they want to, you know. So it's about rules. This is number one. Part of the rules is sovereignty. Respecting sovereignty is so crucial for all the nations in this world living a peaceful life beside each other. So what are we going to do? Are we going to be very clear, showing Putin that the price is going to be very high for his country? He might be able to destabilize Ukraine for some years. I don't know how it's going to go on, but we should show him this is going to have a very high price, and even if we and our economy might have to pay for it, we are still willing to do it because we believe in values. This is number one. Or whether there is a tendency to back up, which would mean we should have asked Moscow before. Why didn't we do that? Why didn't we ask last fall whether it's okay with Russia that Ukraine is going to sign? I don't know how the outcome is going to be. I hope that the West will stand firm. Otherwise, we will create a huge disappointment, because then the outcome will be that while you are still believing in Western values, we have already given them away. So what I hope is that this international connection, which obviously is very fast, and it even goes to Tunisia, to Egypt, don't have to tell you, is strong enough to force the political elites and the governments to stick
to the values and to the rules which we have erected and which it is worthwhile even paying for. Making others pay for if they heard those rules and being willing even to pay a price ourselves. Maybe I make a full stop here and we will have more possibilities then to talk about details. Thank you. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო. დიდი მადლობა ძალიან საინტერესო მოხსენებისთვის. და პრინციპში ამ მოხსენებამ Where's the translation? Actually, is this turn on? პრინციპში ქალბატონი მარიულიზეს მოხსენებამ შთამაგონა ზუსტად ეს კითხვა, რომლითაც მე გადავიღე ქალბატონ ლეკა სირაძე დელონესთან. there is no translation. Oh, I'm so sorry. Just a moment. I hope it works. და ჩემი კითხვა ლეკა იქნება ესეთი. მიზეზი გასაგებია რომ ჩვენი განწყობა უნდა იყოს ოპტიმისტური ყველა შემთხვევაში და მე მგონი ეს ასეთი სამსე დარბაზით მე მგონი იმაზე მეტყველებს რომ ჩვენ რაღაცა იმედები და ოცნებები გვაქვს ჩვენს მომავალთან დაკავშირებით რომელიც ნამდვილად იქნება ძალიან ძლიერი და ძალიან სერიოზულ როლს ითამაშებს მე დარწმუნებული ვარ მაგრამ ამავე დროს აი სკეპტიკოსების მხარესაც რომ გავარკვიოთ რა ხდება მიზეზი რა შეიძლება იყოს ჩვენი ესე ვთქვათ დამარცხების ის რომ რუსეთის სურვილი არის ესეთი ძლიერი რომ აღადგინოს საბჭოთა კავშირის სხვადასხვა ინსტრუმენტებით თუ ის რომ ევროკავშირის სურვილი არის სუსტი რომ კიდევ უფრო გააფართოვოს და მისი საზღვრები და ამ გაფართოებასთან ერთად უფრო მეტი პრობლემები დაიმატოს მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნებოდა სწორედ აი ეხლა გადავიდეთ გერმანულიდან საფრანგეთის პერსპექტივაზე და რის საშუალებასაც ესე გელჩის სტატუსი მოგცემთ რომ გითხრათ რას ვფიქრობთ ამ ყველაფერზე რაზეც უკვე იყო საუბარი დიდი მადლობა მოწვევისათვის საკმაოდ დიდი პატივია ჩემთვის ერთი ბიურის ფონდში პირველი ნაცვლობა არის პირველად ვარ მომხსენებელი ვაფასებ ამ ფონდს და პატივი აქ ყოფნა და ნუ შემდეგ კიდევ ისეთ თანამომხსენებლებთან მიწევს ყოფნა მეორეჯერ კიდევ უფრო ასე ვთქვათ დიდ პატივში ვარ ესეთი კითხვით დაიწყე ხა ვცდილობ რაღაცნაირად რომ ბევრი ინფორმაცია რაღაცნაირად ისე წარმოვაჩინო რომ უფრო ოპტიმისტურ ნოტაზე დავამთავროთ ოპტიმისტურ ნოტაზე დავიწყო ასე ვთქვათ და ამიტომ მოდი თამნა შენს კითხვას ამ კითხვას არ ვიპასუხებ ცოტა რაღაცნაირად ჩვენი გადმოსახედიდან ბუნებრივია მე საფრანგეთის ხელისუფლების პოზიციიდან ვერ ვისაუბრებ და არც არ მაქვს ამისი ამბიცია და სურვილი მაგრამ ვეცდები რომ რაღაცნაირად შევეცადო ჩვენი პერსპექტივაზე საუბარი, მათ დამოკიდებულებაზე საუბარი, თქვათ საფრანგეთი და ეს მხოლოდ და მხოლოდ ეკუთვნება ორმხრივ ურთიერთობებს, ეს ბუნებრივია. მე ევროკავშირთან არ მაქვს ასე ვთქვათ პირდაპირ შეხება და შემდეგ უკვე უკრაინის გარეშე უკრაინას რომ არ შევეხოთ არ გამოვა, იმიტომ რომ ევროკავშირთან ურთიერთობა პირდაპირ კავშირშია იმასთან რაც დღეს ხდება უკრაინაში. შემდეგ უკვე საფრანგეთში მინდა დაგანახოთ ის ორი ფლანგი, რაზეც ქალბატონმა ბეკიმი საუბრა, იმიტომ რომ ეს ღირებულებების საკითხი თვითონ საფრანგეთში საკმაოდ დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, თვითონ ძაფრი გამომივიდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნამდვილად რაღაცნაირად არის ამისი პრობლემა, რაც ჩემი გადმოსახედიდან რასაც ვხედავ. აქვს თუ არა საქართველოს პერსპექტივა, მე ვთვლი რომ ნამდვილად აქვს საქართველოს ევროკავშირის პერსპექტივა. ოღონდ როგორც ბატონო მინისტრმა ეს ძალიან კარგად
ისაუბრა ამ საკითხზე, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი და ძალიან გრძელვადიანი თანმიმდევრული მუშაობის პროცესი. ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში ჩემთვის კითხვის ნიშანი ნამდვილად არ დგას იმასთან დაკავშირებით მოაწერს თუ არა საქართველოს ასოცირების ხელშეკრულებას ხელს. ჩემი გადმოსახედიდან და საფრანგეთის პოზიციიდან ეს ხელმოწერა ნამდვილად განხორციელდება და ძალიან მხარული ვარ, მაგრამ რთული პროცესი იწყება უკვე შემდგომ პერიოდში, იმიტომ რომ ეს არის წლების, ასე ვთქვათ, განმავლობაში საქართველოს უნდა განახორციელოს რიგი რეფორმები, რომელიც საკმაოდ მტკივნეული იქნება თავისთავად ცხადია, მაგრამ ის 85% მხარდაჭერა, რომელიც საქართველოში აქვს ევროინტეგრაციას, მაძლევს იმის ოპტიმიზმის უფლებას და შესაძლებლობას, რომ ვთქვა, რომ ჩვენ ამას ნამდვილად გავაკეთებთ. ამიტომ დღეს ეს კითხვა ჩემთვის ასე არ დგას, ასე მწვავედ, ყველა ვარიანტი, ასე ვთქვათ, ნებისმიერ შემთხვევაში საქართველოს მიდის იმ მიმართულებით, რაც არის ევროკავშირი, ღირებულებით მიმართულებით და ჩვენთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. გზაში, ასე ვთქვათ, დავინახავთ, რამდენად ჩვენ შეგვიძლია, რამდენად ვართ მზად, რამდენად ვართ determined, როგორც იტყვიან, მიზანმიმართულები და ისევ მე მგონია, რომ ჩვენზე იქნება დამოკიდებული. ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი არის თვითონ ის, რაც ჩემთვის ძალიან მწვავედ დგას ყირიმის ამბებთან დაკავშირებით და მას შემდეგ განსაკუთრებით, როგორი იქნება ევროპა ყირიმის ამბების შემდეგ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორ პოზიციას დაიჭერს ევროკავშირი ამ ყველაფრის განმავლობაში ქალბატონმა ბეკიმ ამაზე ისაუბრა და მე თვითონ მგონია რომ ჩვენთვის იქნება ეს ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი. იმდენად რამდენადაც ყირიმი არ არის მხოლოდ რუსეთისა და უკრაინას შორის არსებული პრობლემა, ყველას ძალიან კარგად გვესმის, რომ ყირიმი არის ევროპასა და რუსეთს შორის, ასე ვთქვათ, ჭიდილის საკითხი. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დაკვირვება, რომელიც მე მაქვს ამ შემთხვევაში, ეს არის ის, რომ რამდენიმე დღეა, სულ 3 დღეა მე საქართველოში ვარ და თავიდანვე როგორც კი ყირიმის საკითხი დადგა, ესე მწვავედ ნებისმიერ მედია საშუალებებში, როდესაც შუქდებოდა ყირიმის და უკრაინის პრობლემა, ასევე ძალიან აქტიურად მოიხსენიებდნენ საქართველოს 2008 წლის ომს. განსხვავებული არის ის, რომ 2008 წელს და თუ მეშლება ამაში მოგიწოდებთ, რომ შემისწოროთ, 2008 წელს ევროპამ ეს ომი აღიქვა როგორც საქართველოსა და რუსეთს შორის ომი. დღეს დაპირისპირებას